Kendi kuralımız metreler tıkra sadet, çeyni mesmen asıl ve şekilde radyo sunabze FM 80'da tramedi. Çetem House'ı sakatla susar tıbbi konseptsiz problemi ptanda kavşuya bir dokument sakıqnaps. Nick McFarlane'i romeli sosyal rumetsinere bata doktor ya kuaqni susar tıbbi gare mosapasaps. Bir olarak şiki autori şida ara stabil robas gamıqaps. Sakatla sum tavro biz pozisiya, tavis moçöne ba, rom titkos esrisk abi arar sebobdes asıl ve oponente biz uçholi moçinalda gebis agent ebat gamıqçade ba, da zala uple biz berkete biz gamıqane ba kuaqni şiki ნიტარსებული გამოწვევების ჩასახშობად მაკფარლეინის ეს და სხვა მოსაზრებები გიორგი ცხვიტავას რეპორტაჟში. Neil McFarlane აცხადებს, რომ საქართველოს მთავრობა ქვეყანას ფუთავს როგორც წარმატებული რეფორმების მქონეს, დინამიკურს და ინვესტორებისთვის მიმზიდველს. სოციალურ-ეკონომიკური არასტაბილურობის აღიარება, რომელიც სათავეს სიღარიბეს, უმუშევრობასა და პოლიტიკურ გაუცხოვებაში იღებს, შეუთავსებელია იმ გზავნილებთან მიმართებაში, რომელსაც ხელისუფლება უგზავნის საშინაო და საგარეო აუდიტორიას. Როდესაც ხელისუფლება აკეთებს აქცენტს ეკონომიკურ სტაბილურობაზე და კეთილდღეობაზე, არც ერთი ფრაზა არ არის იმ საფრთხეებზე ჩადებული დოკუმენტში, რაც უნდა უზრუნველყოფდეს სახელმწიფო მიდგომას პოლიტიკურ სტაბილურობაზე და შიდა სტაბილურობაზე. მაკფარლეინი თავის შეფასებაში აცხადებს, რომ ქართველების უკმაყოფილება მოიცავს ეკონომიკას და პოლიტიკურ და სასამართლო სისტემებს. კონცეფცია ასევე აღიქვამს ეკონომიკის დაბალ განვითარებას, როგორც უსაფრთხოების გამოწვევას, რადგან მას შეუძლია გამოიწვიოს ქვეყნის შემოსავლების შემცირება, უმუშევრობის ზრდა, რაც თავის მხრივ გამოიწვევს სოციალურ დაძაბულობას. ეკონომიკური მდგომარეობა, სოციალური მდგომარეობა დიდად განაპირობებს იმას, რომ უსაფრთხოების სისტემებმა, ზოგადად უსაფრთხოების სისტემებმა იმუშაონ წარმატებით. Ავტორის აზრით, საქართველოში სოციალურ-ეკონომიკური და პოლიტიკური მდგომარეობა ქმნის შიდა არეულობის რისკს. საზოგადოება, რომელიც რთულ სოციალურ-ეკონომიკურ ვითარებაში იმყოფება, ძალიან სწრაფად შეიძლება გადავიდეს კრიზისის მდგომარეობაში. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მოსახლეობა ეჭქვეშ აყენებს პოლიტიკური და საარჩევნო პროცესის ლეგიტიმურობას. სწორედ ეს მოხდა საქართველოში 1991 და 2003 წლებში, ისევე როგორც უკრაინაში 2004 წელს, ყირგიზეთში 2005 და 2006 წლებში. უახლოეს წარსულში კი არაბული გაზაფხულის დროს. უსაფრთხოების პოლიტიკის თვალსაზრისით ეს უკვე მოგვარებული პრობლემა უნდა იყოს, ანუ დემოკრატიის ხარისხი და შემდგომ რა სხვა პრობლემატიკა, თორა თავისთავად თუ ჩვენ არ ვიქნებით, ჩვენი დემოკრატია ექნება ხარვეზები და ჩვენ არ ვიქნებით დემოკრატიული სახელმწიფო, იქ რაღაც უსაფრთხოების სისტემებზე აღარ იქნება საუბარი. ავტორის მოსაზრებით, კონცეფციის ფუნქცია ემსახურებოდეს უსაფრთხოების პოლიტიკას და იმისთვის, რომ არ გახდეს საშინაო პოლიტიკური დებატების იარაღი, მას სჭირდება საღი და ობიექტური ანალიზი.